ორგანიზაცია მშობლები განათლებისთვის ხელისუფლებას წერილით მიმართა და ბავშვების წინაშე ნაკისრის და კონსტიტუციო და კანონიერი ვალდებულებების შესრულებისკენ მოუწოდა. წერილის და ორგანიზაციის სასარგებლო საქმიანობის შესახებ მეგი კავთუაშვილი, ასოციაცია მშობლები განათლებისთვის აღმასრულებელი დირექტორი საუბრობს. საინტერესო რესპონდენტი სტუმრობს ქალების ნარატივს, როგორც ყოველთვის აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხებით მახარებს მისი მოსვლა და ქალების ნარატივში გაერთიანება და ვიმედოვნებ კიდევ მნიშვნელოვანი ბევრი საკითხით გაერთიანდება ქალების ნარატივის არეალში. დღეს ბავშვების წინაშე ნაკისრის საკონსტიტუციო და კანონიერი ვალდებულებების გარშემო ვტრიალებთ მასთან ერთად არასათორგო ორგანიზაცია მშობლები განათლებისთვის და მეგი კავთუაშვილი ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი სტუმრობს გადაცემას ქალების ნარატივი ყურადსაღებ საკითხებზე ნარატივით. უღრმესი მადლობა მეგი მობრძანებისთვის, მორიგათ მნიშვნელოვანზე ყურადღების გამახვილებისთვის, როგორც ყოველთვის აქტიური ხარ შენ საქმიანობაში და ყოველთვის მახარებს ამის რა თქმა უნდა ტირაჟირება არამხოლოდ ქალების ნარატივში, მათ შორის ეთერს გარეთაც. კიდევ ერთხელ აღნიშნოთ, რას გულისხმობს არსებული ასოციაცია, ძალიან მნიშვნელოვანია, რა მიზნისთვის შეიქმნა და რამდენი ხანია როც აქტიურად მუშაობს. დიდი მადლობა გვანცა მოწვევისთვის. არ გვაქვს უფლება ახლა მითუმეტეს მოდუნების მშობლებს და არც ამის ფუფუნება გვაქვს. ასოციაცია მშობლები განათლებისთვის შეიქმნა თითქმის 4 წლის წინ 2018 წლის დასაწყისში და მისი მთავარი მიზანი არის, რომ მშობელთა ჩართულობის გაძლიერებით სკოლა გახდეს, უბრალოდ ზოგადი განათლების სისტემა გახდეს უფრო დემოკრატიული, ვიდრე არის დღეს. ასოციაცია რამდენიმე მიმართულებით მუშაობს, მათ შორის არის ბავშვებისა და მშობლების უფლებების ადვოკატირება, დღეისათვის ძალიან აქტუალურია, იმიტომ რომ COVID-მა უამრავი რამ შეცვალა და დღის წესრიგში ამოწია ის თემები, რასაც მანამდე ნაკლებ ყურადღებას ვაქცევთ. აბსოლუტურად გეთანხმები. რამდენად მნიშვნელოვანი აქტივობები დაგეგმილა ამ 4 წლის განმავლობაში, მეგი ძალიან საინტერესოა და განხორციელებულა ცხადია წლების განმავლობაში ასოციაციის ფარგლებში. რა შედეგს გამოყოფთით ამ წლების განმავლობაში თქვენ როგორც აღმასრულებელი დირექტორი? პირველი და ნომერ პირველი, რასაც ვიტყოდი, ეს არის, რომ ჩვენ შევძელით და მშობლების გაერთიანება მოახერხეთ. დაარსებიდან უკვე წელიწადნახევრის თავზე 2000-მდე მშობელი იყო გაეწევრიანებული ორგანიზაციაში, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ მქონდა მათთან მუდმივი და მეპირადად მაქვს ყოველდღიურად დღეში 10-დან 20-მდე ეს მშობელთან ურთიერთობა, მუდმივად გვიდევს პულსზე ხელი, ვიცით რა ხდება სხვადასხვა სისტემაში, იქნება ეს სკოლამდელი თუ სასკოლო თუ პროფესიული სისტემა და ეს არის ერთ-ერთი შედეგი, მე ვიტყოდი დღეისათვის, რომ აი დღეს, როდესაც მშობლების ხმა ორგანიზებულად ისმის, ეს არის ზუსტად გასულ წლებში ნაყოფიერი მუშაობის შედეგი მთელი გუნდის. დღეს რა მიგაჩნიათ ყველაზე დიდ გამოწვევად მშობლებს და გაერთიანებას? დისტანციური სწავლება და პანდემიის მართვა სახელმწიფო ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ ეს გვეხება ჩვენ და ეხება ჩვენ შვილებს. სამწუხაროდ, აი მესამე სასწავლო წელი დაიწყო პანდემიის დაწყებიდან და ჩვენ კვლავ გვესაუბრებიან იმაზე, რომ სკოლა არ უნდა გაიხსნას, ბაღი არ უნდა გაიხსნას და მერც უნდა გვანც ასეთ მდგომარეობაში მშობლები და ბავშვები არასრულწლოვანები საქართველოში ძალიან ბევრი ხანია არ ყოფილან, იმიტომ რომ აი უდიდესი პრობლემების წინაშე ვართ ჩვენ და ჩვენი შვილები და ძალიან მიხარია, რომ ორგანიზაცია მშობლები განათლებისთვის მომზადებული შეხვდა ამ გამოწვევას და ჩვენ ახლა არ ვიწყებთ მშობლებთან საუბარს, ჩვენ უკვე შეგვიძლია ვილაპარაკოთ 1000 მშობლის სახელით და ვთქვათ, რა ხდება დახურულ კარს მიღმა, რომელიც იზოლაციის დროს, კომენდანტის საათის დროს თუ სხვა შეზღუდვების დროს მიმდინარეობს ათასობით ოჯახში. კონკრეტულად რა შეზღუდვებზე ამახვილებთ ყურადღებას წერილში, რომელიც ხელისუფლებას გაუგზავნეთ, უკვე ძალიან საინტერესოა. რამდენი მშობელი აწერს ხელს სწორედ გაერთიანებიდან და რა მთავარ საკითხებზე გაქვთ გამახვილებული ყურადღება? წერილი, რომელიც ახლა შენახსენე, ჩვენ გავგზავნეთ პრემიერ-მინისტრს, განათლებისა და ჯანდაცვის მინისტრებს, საკოორდინაციო საბჭოს სხვა წევრებს. ეს ამ წერილის საფუძველი გახდა ის შეზღუდვები, რაც გამოაცხადეს რამდენიმე დღის წინ, კერძოდ რომელიც ეხება ზოგადი განათლების სისტემაში დაწესებულ შეზღუდვებს, მაშინ როდესაც ეს შეზღუდვები არ მოქმედებს თითქმის არსად თუ არ ჩავთვლით საზოგადოებრივ ტრანსპორტს. წერილში ჩვენ გავამახვილებთ ყურადღება იმ სირთულეებზე, რასაც ბავშვები და მშობლები ვაწყდებით იზოლაციის და აი ამ შეზღუდვების ფონზე. მოვიყვანეთ კვლევები, რომელიც მოწმობს, რომ ეს არ არის 1, 2 ან 30 მშობლის პრობლემა და ბავშვის პრობლემა, თუნდაც უახლესი ქართული და საერთაშორისო კვლევები მოწმობს, რომ ფსიქიკური ჯანმრთელობა უარესდება
ბავშვების ჩამორჩენა გვაქვს აკადემიურ ნაწილში და მოგეხსენება, რომ ისედაც 78 ქვეყნიდან ბოლო კვლევით, ვიზას კვლევით 70 ადგილზე ვართ და ჩვენი მოსწავლეების მოსალოდნელი პროდუქტიულობა ისედაც რეგიონში ყველაზე დაბალი იყო და განვითარებულ ქვეყნებს ვერც გაუბედავ რომ შევედაროთ. და ახლა აი ამ ფონზე კიდევ ის, რომ ასოციალურები ხდებიან ჩვენი ბავშვები, კიდევ ის, რომ ყველასთვის შეიძლება გადაადგილება მათთვის ხელსაყრელ სივრცეში და ეს არ შეიძლება ბავშვებისთვის, რომლებსაც ეს სასიცოცხლოდ სჭირდებათ, ეს არ არის კომფორტის ზონა, განათლება და სოციალიზაცია არის ბავშვის უფლება და ჩვენ მოუწოდეთ ხელისუფლებას, რომ საკონსტიტუციო და კანონიერი ვალდებულებები, რაც ბავშვის წინაშე აქვს აღებული, ეს აუცილებლად უნდა შეასრულოს და მხოლოდ არ მოუწოდეთ მუთხარით კიდეც ეს როგორ უნდა გააკეთოს. ეს განცხადება პუნქტები ძალიან მნიშვნელოვანია, წერილში გაქვთ პუნქტებად ჩამოყალიბებული. ძალიან კარგია, კოკა-კოლა ყავით აუცილებლად იმისთვის, რომ რა თქმა უნდა გავაგდოთ ენერგია საუბარი მსგავს საკითხებზე. COVID-ის დაკარგული თაობის სტატუსი გაქვთ ხაზგასმით აღნიშნული წერილში და მაგალითები გყავთ მოყვანილი ევროპისა. მინდა რომ ნარატივში ვისაუბროთ, სწორედ რა უნდა გაკეთდეს პუნქტობრივად იმისთვის, რომ COVID-ის დაკარგული თაობის სტატუსი ავირიდოთ. მოდი ძალიან მოკლედ ვიტყვი, რა უნდა გაკეთებულიყო აქამდე, რომ დღეს არ ვიყოთ აი ამ ფაქტის წინაშე, რომ 15 სექტემბერს სწავლის დაწყება უსაფრთხოდ ვერ მივიჩნიოთ, ხო? პირველ რიგში ვაქცინებით დაგვიანებით შემოტანა, ამ შემდეგ თითქმის ჩაგდებამ ამ ვაქცინაციის პროცესის, შემდეგ დაწესებული ჯარიმების არახსრულებამ და რაც დაწერეს იმ ჯარიმების ჩამოწერამ საერთოდ უკონტროლო გახადა, ხო, სიტუაცია. კი ბატონო. სამწუხაროდ ამაზე არავინ არ იფიქრა, რომ ამ ფაქტის წინაშე დავდგებოდით, რომ 15 სექტემბერს სწავლას ვერ დავიწყებდით და აი რაღაცა ორი კვირით ადრე გვამცნეს, რომ თურმე ჩვენს ბავშვებზე ზრუნავენ და ბავშვების ჯანმრთელობის გამო სკოლები არ უნდა გაიხსნას 4 ოქტომბრამდე. აი არჩევნები რო ჩაივლის, მერე უკვე ნაკლებად საზრუნავი იქნება, როგორც ჩანს, იმიტომ რომ სკოლის შენობები ალბათ აღარ იქნება საარჩევნო საჭირო. ეს ერთი. ეხლა რა უნდა გააკეთონ კარგით, გავიგეთ, რომ ცუდად იმართა. ფაქტის წინაშე ვდგავართ და ეს არ არის ჩემი აზრი, შეიძლება ადრეც ესე ვფიქრობდი, მაგრამ დღეს ამას ათასობით მშობელი ფიქრობს, იმიტომ რომ ფაქტის წინაშე არიან ისინი, რომ სჭირდებათ ინტერნეტი, სჭირდებათ კომპიუტერი და ეს არ არის გამოსავალი და ამაზე იმედი მაქვს, რომ ექნება საშუალება, რომ ვილაპარაკო. რა უნდა გააკეთონ ახლა? პირველ რიგში უნდა ჩაატარონ საინფორმაციო კამპანია მიზნობრივ ჯგუფებში, სკოლის მოსწავლეების და ბაღის აღსაზრდელების მშობლებთან. უბრალოდ კი დააწალონ, არამედ მიეწოდონ ინფორმაცია, რა არის ვაქცინა, რისთვის არის და რატომ უნდა აიცრას. და რა პასუხისმგებლობა აქვს თითოეულ მშობელს, რომ მისი შვილი წავიდეს სკოლაში და ბაღში და რატო არის ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი? ეს ერთი. მეორე, უნდა გადახედოს საბიუჯეტო სახსრებს და გამონახოს როგორმე რესურსები იმისთვის, რომ კლასში ბავშვების კონტინგენტი შეამციროს და ჯგუფში. ჩვენ სამწუხაროდ ისიც კი არ ვიცით, ის სტანდარტიც კი არ გვაქვს დადგენილი, ბავშვები რო სკოლაში გაუშვათ, ერთ ბავშვზე რამდენი კვადრატული მეტრი უნდა იყოს, თქვათ, ფართი გამოყოფილი, ხო, მაგრამ ამ სტანდარტს ვერ ადგენენ, რატომ? იმიტომ რომ დაადგენენ, მე ის ტოტი უნდა მოუჭრათ, რაზეც შეხედოთ, იმიტომ რომ არ გვაქვს ჩვენ სკოლის შენობები ამდენი, ხო, არ არის საკმარის. მაგრამ აი უკვე ჩიხშე ვართ შესულები, იცი, ამის იქით არაფერი აღარ არის. ამიტომ გეგმა, რომელიც ჩვენ შევთავაზეთ ხელისუფლებას, 12 პუნქტისგან შედგება. ამ 12 პუნქტის გადადგმა ზოგი დაუყოვნებლივ არის აუცილებელი და ზოგი შეიძლება რომ თქვა მთელი წლის განმავლობაში გავრცელდეს, მაგრამ ერთი რამ არის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი, რომ სწავლა არ უნდა დაიწყოს სპონტანურად, გაუაზრებლად, ამისთვის უნდა მოვემზადოთ. თუ დისტანციური სწავლება არის აუცილებელი, მაშინ გადავხედეთ ჩვენ სწავლების მეთოდებს, იმიტომ რომ არსებობს კვლევები, რომელიც ადასტურებს, რომ უდიდესი დანაკარგები გამოიწვია. მაგალითად, საქართველოს ეკონომიკისთვის ზარალი შეფერხებით მიმდინარე სასწავლო წლის უკვე არის 55 მილიარდი ლარი. IDFI-ს უახლესი კვლევის შედეგი არის ასეთი. ევროპული მაგალითები როგორია? სამწუხაროდ მე არ შემიძლია რომ შევადარო ევროპულ მაგალითებს, მაგრამ ის შემიძლია რომ ვთქვა, რას განიცდიან ბავშვები აი ამ დროს, როდესაც არიან სახლში. ფსიქოლოგიური მდგომარეობა. ფსიქიკური მდგომარეობა ბავშვების ყოველდღიურად მძინდება. ნებისმიერი პრაქტიკოსი, ფსიქოლოგი, რომ გამოგკითხო, გეტყვის, რომ ასეთი მიმართვიანობა, რაც ახლა არის ფსიქოლოგებთან, არასოდეს ყოფილა. მშობლები ამბობენ და წერენ, რომ შფოთვითი აშლილობის დიაგნოზი აქვს ბევრ მათგანს დასმული. იცით რატო? იმიტომ რომ მშობლის რესურსი ამოწურვადია და არ შეიძლება შენ ხელისუფლება მე მითხრა, რომ 3 წლის განმავლობაში, მე 3 წელი იწყება, ხო? მე უნდა
გავაკეთო ყველაფერი და შენ არაფერი უნდა გააკეთო იმისთვის, რომ თუ აქამდე ჩემთან ერთად ამ ტვირთს, რასაც ქვია აღზრდა და განათლება, ინაწილებდა სააღმზრდელო და საგანმანათლებლო ინსტიტუტები, სკოლა და ბაღი, ახლა ყველაფერი მე ვარ. ექიმიც მე ვარ, მასწავლებელიც მე ვარ, მშობელიც მე ვარ, დამლაგებელიც მე ვარ, მზარეულიც მე ვარ და გამოდის, რომ ამას ეს ყველაფერი რაღაცის ხარჯზე ხდება, ხო? და მშობლებს დღეს ძალიან გჭირდება დახმარება. ჩვენ ვხედავთ იმას, რასაც ვერ ხედავს ჯერ ფართო საზოგადოება. ჩვენ ვხედავთ რა მდგომარეობაში არიან ბავშვები და ჩვენ ეს უნდა ვუთხრათ სხვებს. ეხლა სიჩუმე არის დანაშაული, იმიტომ რომ 5 წლის მერე, 10 წლის მერე, 20 წლის მერე რომ დაარქმევენ ჩვენ შვილებს კოვიდის დაკარგულ თაობას, ალბათ ვკითხავენ, რომ სად იყავით, რატო არ ამბობდით თუ ეს ხდებოდა. ჩვენ დღეს გეუბნებით, რომ ჩვენ ვართ ძალიან ცუდად და ჩვენ ძალიან გვჭირდება დახმარება და როგორ უნდა დაგვეხმაროს ხელისუფლება. იმ წერილში ძალიან ნათლად წერია, რაც გავუგზავნეთ ყველა პირს, ვინც იღებს გადაწყვეტილებას და გეგმავს განათლების პოლიტიკას თუ სხვა საკითხებს ქვეყანაში. რა რეაგირებას ელოდებით ხელისუფლებისგან? წარმოიდგინე, რომ ველოდებით რეაგირებას. იცით, გვეუბნებიან, რომ ახლა რა აზრი ჰქონდა წერილის გაგზავნას, მაინც არ მოხვდება რეაგირება. არ გავჩერდებით, თუ ამ წერილს რეაგირება არ მოხვდება, აუცილებლად მივმართავთ სხვა გზას და ვამუშავებთ უკვე ამ გზებს. მათ შორის შეიძლება მივმართოთ ბავშვთა უფლებადამცველებს, იურისტებს და მოვთხოვოთ სახელმწიფოს უკვე სამართლებრივად, რომ შეასრულოს ბავშვების წინაშე ნაკისრი ვალდებულებები. ეს ერთი. ამის გარდა არ გამოვრიცხავ, მშობლები იქამდეც მევიდეთ, რომ ქუჩაში გამოვიდეთ ჩვენ შვილებთან ერთად რეგულაციების დაცვით და თუ სხვა რაღაც საკითხებზე იმართება ხოლმე აქციები, რატომ არ შეიძლება რომ შობლებმა და ბავშვებმა გამართონ აქციები თავიანთი უფლებების შესახებ. იცით, ძალიან ცუდად მოგვიბრუნდება ეს ცუდი თამაში, მაშინ როდესაც ჩვენ ვიქნებით მოხუცები და ეს ბავშვები იქნებიან ხელისუფლებაში. ძალიან ცუდად მოგვიბრუნდება და მე მინდა რომ ამის შესახებ წინასწარ ვუთხრა ყველას, იმიტომ რომ ეს აუცილებლად ესე იქნება და შეგვეხება ყველას. მიუხედავად იმისა, ვის რა სტატუსი გვაქვს ახლა. ძალიან მენატრები ჟურნალისტიკაში, მათ შორის. თავად თუ გენატრება შენი თავი ამ მიმართულებით? კი, მენატრება, მაგრამ ის საქმე, რასაც ახლა ვაკეთებ, არ მაძლევს იმის ფუფუნებას, რომ ჩემი სურვილები, პროფესიული სურვილები ავისრულო და დავიკმაყოფილო, როცა აქ ხარ, უნდა იყო აქ. აქ არის ძალიან ბევრი გასაკეთებელი. დარწმუნებული ვარ. და მეტყვეთ, თქვენი აქტივობაც ძალიან კარგად ვიცი ნებისმიერ სამუშაო არეალში და მაქსიმუმამდე მიდიხართ ყოველთვის შედეგის კუთხით. თუმცა, სამომავლოდ თუ განიხილავ კვლავ ჟურნალისტიკაში დაბრუნებას? იცი, არ ვიცი, ამ წუთას ამაზე ვერ გეტყვი, იმიტომ რომ მთელი ჩემი რესურსი და გონებრივი შესაძლებლობები ხმარდება მშობლებთან კომუნიკაციას, მათ დაკავშირებას სხვადასხვა სპეციალისტებთან, რეკომენდაციების გაცემას, გადამისამართებას, მასწავლებელთან როგორი კომუნიკაცია ჰქონდეს, ფსიქოლოგი როგორი იპოვოს, სამინისტროს ცხელი ხაზი როგორი იპოვოს და ასე შემდეგ. ცხადია, მე მარტო არა ვარ და ამას მთელი გუნდი ვაკეთებთ, მაგრამ მერწმუნე, ასკაციანი გუნდი რომ ვიყოთ, სამუშაო იმდენია დღეს საქართველოში მშობლებთან და ბავშვებთან მიმართებაში, რომ ვერაუვალთ. და ეს რატო ხდება, იცი? იმიტომ რომ ის სერვისებიც კი, რაც სახელმწიფოს აქვს ბავშვებისთვის და მშობლებისთვის, იმ მიზნობრივმა აუდიტორიამ, ვისთვისაც არსებობს, არ იცის, რომ არსებობს. კი ბატონო. შესაბამისად, ამ ადამიანებს ჭირდებათ გზის ჩვენება, როგორ გადარჩნენ და ამ წუთას მე ვერ ვფიქრობ კიდევ სად შეიძლება დავინახოთ ჩემი თავი მომავალში. ასოციაციის სამომავლო გეგმებზე გავგინხილე მაშინ? ხო, ასოციაციას რასაკვირველია აქვს სამომავლო გეგმები. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება ეს არის მშობელთა სკოლა, რომელსაც მოვითარებთ უკვე ერთი წელია პანდემიის დაწყების დღიდან და საკმაოდ კარგი შედეგები გვაქვს. შექმნილი არის პორტალი მშობელთა სკოლა G, სადაც მშობელს შეუძლია რომ ნებისმიერ თითქმის უმეტესობა მოთხოვნად საკითხებზე ძალიან მაღალ კვალიფიციური სპეციალისტების რეკომენდაციების ვიდეოს სახით მოისმინოს და არა მხოლოდ ვიდეოს სახით. ვაპირებთ, რომ გავაფართოვოთ პოზიტიური მშობლობის მიმართულება, იმიტომ რომ საქართველოში ჯერ კიდე არ არის მოდაში მშობლობის სწავლა და ხო იცი, დედას და დედამთილს რომ შეეძლო მხოლოდ რჩევები რომ მოეცა შენთვის როგორი დედა უნდა ყოფილიყო, მაგრამ ეხლა ჩვენი შვილები არის ეკრან დამოკიდებული თაობა და არავის დედამიწაზე გამოცდილება არ აქვს რჩევა მოქცეს, შესაბამისად უკვე გვჭირდება სპეციალისტების დახმარება და შევეცდებით, რომ ეს მიმართულება განვითაროთ, რაც არის ეს. მეორე და ყველაზე ძირითადი, მე ვიტყოდი, ეს არის განათლების პოლიტიკაში მშობელთა ჩართულობის აი ამ საკითხის ადვოკატირება არის ჩვენს გეგმაში, რასაც აქამდეც ვაკეთებდით, მაგრამ ჩვენ ცხადია, რომ მოვიძებთ რესურსებს, რომ უფრო გავაძლიეროთ მშობლები და მშობლების ხმა ისმოდეს ყველა გადაწყვეტილების უკან, რომელსაც მთავრობა გამოაქვეყნებს მომავალ წლებში. რამდენი მშობელია გაერთიანებაში, რომელიც აქტიურად იღებს მონაწილეობას ამ მნიშვნელოვან საკითხებში?
იცი რა არის რეგიონების, ჩვენ თავიდან დავიწყოთ ეს რეგიონებში ვიარეთ, როცა გვქონდა შესაძლებლობა სიარულის 1500 ადამიანი იყო ჩართული. აი ხა COVID-ის პერიოდში, როცა ჩვენ გვიჭირს short distance-ზე, Zoom-ის პლატფორმით ვინც ცდილობ, ძალიან ცდილობენ, იცით, მშობლები რას აკეთებენ. ისეთ დროს გეგმავთ შეხვედრებს, რომ მაგალითად თბილისელებს თუ სამსახურისდან თავისუფალი დრო უნდა ჰქონდეს, სოფელში მცხოვრები ქალები ძროხას რომ მოწველიან, მერე უნდა შემოვიდნენ Zoom-ში. იცით, როგორი მნიშვნელოვანი არის მშობლებისთვის ეს შეხვედრები, რომ ეს თერაპიაც კი არის მათთვის, იმიტომ რომ ისინი ერთმანეთს უზიარებენ და ხედავენ, რომ ეს რაც მათ სჭირს და რაც მათ ოჯახში ხდება, მხოლოდ მათთან არ ხდება. და ამის გარდა გზებს ვეძებთ ერთად, ხო? რაღაც განცხადების ტექსტი მე კი არ დამიწერია. ამაში ჩაერთო უამრავი მშობელი სხვადასხვა შესაძლებლობების მქონე. მათ შორის ძალიან ცნობილი სპეციალისტები, სხვადასხვა დარგის, რომლებიც არიან მშობლები და რომლებიც უყურებენ თავიანთი შვილების ტანჯვას. ჩაბნელებული ეკრანის მიღმა, ხო? წარმოიდგინე რა უინტერესოა სკოლა მეგობრების გარეშე, ჩაბნელებულ ეკრანთან და ტელესკოლიდან ახსნილი ახალი მასალა. ეხლა შეიძლება რომ პანდემიის დაწყებიდან მესამე სასწავლო წელს ისევე ეს იყოს ჩვენი გამოსავალი, ამას ვერ შევეგუებით. აბსოლუტურად გეთანხმებით, მეგი, როგორც ყოველთვის მე უკვე აღნიშნე კიდეც გადაცემაში, თქვენი საქმიანი აქტივობა ჩვენთვის ცნობილია, ძალიან მახარებს თქვენი ნებისმიერი აქტივობა და განსაკუთრებით ასეთ მნიშვნელოვან საკითხებზე. მე დაველოდები უკვე სამომავლო შედეგებს იმ მნიშვნელოვანი საკითხის განვითარებისა, რომელიც დღეს გავამახვილოთ ყურადღება და აუცილებლად უნდა დავიტოვო კვლავ პირობა იმის, რომ ძალიან მალე გავერთიანდებით კვლავ ქალების ნარატივში. სიხარულით, ყოველთვის დიდი მადლობა. მეგი კავთუაშვილი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ჩვეულად, საქმიანად და შედეგიანად. მეგი უკვე მომდენო გადაცემამდე გემშთავებით, მოდი კი აქტუალურ საკითხების განსახილველად დავიწყოთ.